მე მინდა დავადგინო აი ამ ქვედა ორი მწვანე გამოსახულებიდან, რომელი არის აი ამ ყვითელი გამოსახულების ტოლფასი. შეიძლება ორივე იყოს, შეიძლება არც ერთი, გამოჩნდება. და ყველაზე კარგი გზა ამის დასადგენად არის, რომ მაქსიმალურად გავამარტიოთ თითოეული გამოსახულება. ამიტომ მოდი დავიწყოთ ზუსტად ეგ, გავამარტიოთ ესე იგი, ავდგეთ და ჯერ ეს ორი გავამრავლოთ ორივე წერზე, ორივე წერზე, რომელიც ფრჩხილებშია. მაშინ გვექნება ორჯერ მინუს 6 ციცი არის მინუს 12 ცე და ორჯერ 3 არის 6 და ამას დამატებული 4 ცე პლუს 4 ცე. ახლა ხედავთ რომ აქ შეგვიძლია გავამარტიოთ ეს კიდევ უფრო, იმიტომ რომ გვაქვს ორი ერთნაირი წევრი და ბარემ რატომაც არა მოაქციოთ ერთად, მინუს 12 რაღაცა და 4 რაღაცა, ანუ მინუს 12 ცე და 4 ცე. ამათი ჯამი იქნება მინუს 8 ცე. ესე იგი მინუს 8 ცე პლუს 6. აი ეს არის გამარტივებული ვერსია აი ამ ყვითელი გამოსახულების. და როგორც ხედავთ, მინუს 8s პლუს 6 არის პირდაპირ ერთ-ერთი გამოსახულება. ესე იგი ეს ნამდვილად ეკვივალენტურია, ანუ ტოლფასია ზედა გამოსახულების. მოდი ქვედაც ნახოთ. ესე იგი, ქვემოთაც გავამრავლოთ 3-ზე ორივე წევრი, ესე იგი, გავამრავლოთ, გავხსნა ფრჩხილები. მექნება 3-ჯერ მინუს 4 ცე, რაც არის მინუს 12 ცე და 3-ჯერ 2, რაც არის 6. და ამას დამატებული 4 ცე პლუს 4 ცე. ესენი ისევ ახლა შევკრიბოთ ერთნაირი წევრები, მინუს 12 ცე და 4 ცე, ეს იქნება მინუს 8 ცე პლუს 6. ესე იგი, მივიღეთ რომ თურმე ეს გამოსახულებაც, ეს მეორე მწვანე გამოსახულებაც, ასევე ყოფილა ტოლფასი ზედა გამოსახულების. მოდი კიდე გავაკეთოთ ერთი ეგეთი მაგალითი. ესე იგი, გვაქვს მინუს 6-იანი პლუს 12 მინუს 4-იანი. მოდი გავამარტიოთ, ეს იქნება რამდენი ეს? მინუს 6-იანი და 4-იანი იქნება მინუს 2-იანი, ხო? ჯამში. ანუ ამათი შეკრების შედეგად მივიღებ მაგას. ერთნაირი ეს წევრი არის იგივე რაც ეს, ანუ ერთნაირი წევრები ორივე შეიცავს n ცვლადს და ამიტომ არის რომ ამარტივებ ასე. და მინუს 12 უბრალოდ დარჩება მინუს 12-ად. ახლა ქვემოთ ნახოთ. ქვემოთ ავდგეთ და 4-ზე გავამრავლოთ n და 4-ზე გავამრავლოთ 3. გვექნება 4n-ს მინუს 12 მინუს 6n. 4n-ს რომ გამოვაკლოთ 6n, ანუ ისე შევამჩნიოთ რომ ეს წევრები არის ერთი და იგივე, ერთნაირებია, ორივე შეიცავს n ცვლადს. ამიტომ რომ გამოვაკლო 4n-ს 6n-ი, მივიღებ მინუს 2n-ს მინუს 12-ს. ესე იგი, ეს გამოსახულება ეკვივალენტური არის ზედა გამოსახულების, იმიტომ რომ საბოლოოდ გავამარტიო და ერთი და იგივე რამე მივიღე ორივეგან. და ახლა ბოლომ ნახოთ. ბოლოშიც უნდა გავამარტიოთ, გავხსნათ ფრჩხილები. მაშინ გვექნება 4n-ს მინუს 12. რაც განსხვავდება მინუს 2n-ს მინუს 12-ისგან და ამიტომ ეს კონკრეტული გამოსახულება არ არის დანარჩენი ორის ტოლფასი.